1945 წელს ავსტრიულ სოფელ ალპბახში სტუდენტების ჯგუფი შეიკრიბა. თემა ევროპის მომავალზე მსჯელობა იყო. ახალგაზრდები მინდვრებში ისხდნენ და განიხილავდნენ იმას, თუ როგორი უნდა ყოფილიყო რეგიონი, სადაც ისინი თავის მომავალს ხედავდნენ. მომავალზე მსჯელობას ყოველწლიური ხასიათიც მიეცა და ალპბახი ევროპის ფორუმის მთავარ მასპინძელ ლოკაციად იქცა. უკვე 70 წელია კურორტი ალპბახი ზაფხულში მსოფლიოს ერთ-ერთ მასშტაბურ ღონისძიებას მასპინძლობს, რომელიც ჯამში 6000 მონაწილეს აერთიანებს. სწორედ ამ ფორუმმა განსაზღვრა, რომ საქმიანი ტურიზმისთვის დღეს კურორტი ერთ-ერთი ყველაზე მიმზიდველი ლოკაციაა. კურორტზე მდებარე კონგრეს ცენტრი, რომელიც 2700 კვადრატულ მეტრ ფართობს იკავებს, წელიწადში საშუალოდ 200 დღე დატვირთულია. ფორუმების, კონგრესების და საქმიანი შეხვედრების ფორმატი კი განსხვავებულია. მთელი წლის განმავლობაში მასპინძლობს სხვადასხვა ტიპის ღონისძიებას. კონგრეს ძალიან მრავალფეროვანია, მათი როგორც ფორმატი, ისე კონცეფცია და შინაარსობრივი მხარე. გასული წელი იყო ჩვენი კურორტისთვის ზალების აღდგენის წელი პანდემიის შემდეგ. წლის განმავლობაში სხვადასხვა ღონისძიებას მასპინძლობდით 120 დღის მანძილზე. წელს ველოდებით უფრო მაღალ მაჩვენებელს. ვფიქრობთ, რომ წელს 160 დატვირთული დღით დავხურავთ. ჩვენი მომხმარებლებიც სხვადასხვა სექტორისა და კომპანიის წარმომადგენლები არიან. შესაბამისად, გვიწევს ხო მასპინძლოთ სამეცნიერო, სამედიცინო, უძრავ ქონებასთან დაკავშირებულ მასშტაბურ ღონისძიებებს. ყველაზე მეტად აქტიური ქვეყნები, რომლებიც სხვადასხვა ღონისძიებების ორგანიზებას გვიკვეთავენ, გერმანია, ავსტრია და შვეიცარია. კოვიდ პანდემიამდე ძალიან ბევრი საერთაშორისო სტუმარი ყავდა. მათი რიცხვი ასევე დიდი იყო კლიენტებს შორისაც. ბევრ საერთაშორისო კონფერენციას მასპინძლობდით, თუმცა ამ კუთხით ჯერჯერობით პანდემიამდელ ნიშნულს ვერ მივახციეთ, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ეს დინამიკა აღდგება. კურორტ ალპბახში მდებარე კონგრეს ცენტრი რამდენიმე ათას ადამიანს იტევს, თუმცა წლიდან წლამდე მისი გაფართოება ხდება. დღეს არსებული შენობა 2016 წელს აშენდა და მისი ძირითადი სივრცეები სწორედ ღონისძიებისთვის განკუთვნილი დარბაზებით არის დატვირთული. დარბაზები, რაც მთავარია, მობილურია და მისი მასშტაბის გაზრდა მარტივად არის შესაძლებელი. ეს არის ერთ-ერთი დიდი დარბაზი ამ ცენტრში და როგორც თვითონ ცენტრის წარმომადგენლები გუყობიან, დარბაზის დიდი რა თქმა უნდა დამოკიდებულია უშუალოდ კონფერენციაზე დამსწრე ადამიანების რაოდენობაზე და იმ შემთხვევაში თუ ეს დარბაზი არ იტევს გათვლილ ადამიანების რაოდენობას, რომელიც იმ კონფერენციას უნდა დაესწრო, რომ აქ შემთხვევაში ძალიან მობილურია ეს დარბაზი და ის სამი კედელი, რაც მას გარშემო აქვს, იხსნება და შესაბამისად დარბაზი უფრო დიდი ხდება. სწორედ ამ ადგილიდან ხდება უკვე საკონფერენციო დარბაზში ხმის სისტემის მართვა და როგორც თვითონ ცენტრის წარმომადგენლები გუყობენ, განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ხმის სისტემას. ეს ყველაზე დატვირთული პერიოდი ზაფხული და შემოდგომა. ამ სეზონებზე ყველაზე მეტი ღონისძიება ინიშნება. პროცესში ჩართულია ყველა მხარე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი როლი აქვს ადგილობრივ სასტუმროებს. ალპბახში ვერ შეხვდებით დიდი განთავსების ობიექტებს. შესაბამისად, კონგრესის ცენტრი მასშტაბური ღონისძიებების დროს თანამშრომლობს ადგილობრივ საოჯახო სასტუმროებთან, სადაც მონაწილეების დაბინავება ხდება. აიწყო სისტემა, რომელიც ადგილობრივებისთვისაც მნიშვნელოვანი შემოსავლის წყარო გახდა. როცა მასშტაბური ღონისძიება იგეგმება, გვიწევს მთელი სოფელი დავიქირაოთ და ავითვისოთ ყველა ობიექტი, სადაც სტუმარ შეუძლია დარჩენა. შესაბამისად, თანამშრომლობთ 30-ზე მეტ სასტუმროსთან. მათ აქვთ გავლილი შესაბამისი სერტიფიცირება, რომ ისინი ნამდვილად აკმაყოფილებენ ყველა იმ სტანდარტს, რაც წინასწარ არის დადგენილი. ჩვენ ვუქმნით კომფორტს კლიენტებს, მათ თავაზობთ მომსახურების მთლიან პაკეტს, რომელიც მოიცავს ღონისძიების ორგანიზებასთან ერთად ტრანსპორტირებას სასტუმროში, განთავსებას და კვებას, რაც მნიშვნელოვანი კომფორტია. ავსტრიელი კოლეგები ქართველებს საქმიანი ტურიზმის განვითარებისთვის ურჩევენ, რომ დამკვეთებს მომსახურების სრული პაკეტები შესთავაზონ. მეორე მხრივ ამბობენ, რომ მაის ტურიზმის საკურორტო ადგილზე განვითარება ქვეყანას საშუალებას აძლევს კურორტი არასეზონურ პერიოდშიც დაიტვირთოს, რაც შემოსავლების უწყვეტობას უზრუნველყოფს. ალბათ საინტერესო იქნება, რომ ისეთი საკურორტო სოფლები თუ ზონები, რომლებიც შეიძლება ნაკლებად არის დატვირთული ან
უნდა რა ვთქვათ არა სეზონზე მოიზიდოს უფრო მეტი ვიზიტორი, აი საინტერესო იქნებოდა ესეთი კონცეფციის საკონფერენციო ცენტრის შექმნა, რომელიც გაზრდიდა ტრაფიკს, მაგრამ მეორეს მხრივ იქნებოდა მაქსიმალურად მდგრადი მიდგომით გაკეთებული, რომ არ შეჭრილიყო იმ გარემოში, იმ ტრადიციულ ავთენტურ გარემოში, რაც არის. ავსტრიის მაღალმთიანი სოფლის ერთ-ერთი უპირატესობა სწორი განაშენიანებაცაა. აქ ყველა შენობა ერთმანეთთან თანხმდებოდა და წლების განმავლობაში სახელმწიფოც, ადგილობრივებიც და კერძო სექტორის წარმომადგენლებიც განვითარების მიუხედავად ავთენტურ გარემოს ინარჩუნებენ, რაც კურორტ, სადაც მთავარი აქცენტი საქმიან ტურიზმზე კეთდება, არანაკლებ საინტერესო დასვენების ლოკაციადაც აქცევს. ხშირად საქმიანი ვიზიტით ჩამოსული ადამიანები კურორტზე კიდევ ერთხელ, ამჯერად უკვე დასასვენებლად ბრუნდებიან.